Ardgeni 2012 დასრულდა ღონისძიების ფარგლებში ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფაროსნებმა ძველი ქართული ქალაქური კრივი და ტრადიციული ლელობურთი გამართეს. საღამოს კონცერტზე კი მაყურებლის წინაშე ანსამბლი ლაშარი, საგალობელი, ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი წარსდგნენ. Ardgeni 2012 3 ივლისს კახეთში დაიწყო და რეგიონული ტური საქართველოს რამდენიმე ქალაქში, ზუგდიდში, წყალტუბოში, ჩოხატაურსა და ფოთში ჩატარდა. 21 ივლისიდან Ardgenმა თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადმოინაცვლა. Დღეს ეთნოგრაფიულ მუზეუმში Ardgeni 2012-ის დასკვნითი ნაწილი გამართა. წელს ფესტივალს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ყავდა. კარგად ჩაიარა რა, მე მაყოფილი ვარ ნახოთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც მოვიდა. იმიტომ რომ Ardgeni არის ერთი დიდი ორგანიზმი, რომელიც ნიშნავს მონაწილეებს და პუბლიკას ერთად. დავდივარ ყოველ წელწად, შარშან მშობლები კიდეც და წელს უბრალოდ დავდივარ ყოველ დღე და ძალიან მომწონს. ძალიან საინტერესო პროექტია, მე თვითონ ფოლკლორული ანსამბლის ხელმძღვანელი ვარ და თითქმის ყოველ წელს ამოვდივარ და არც წელს არ გამოვაკდი. კონცერტის დაწყებამდე უკვე ტრადიციად ქცეული ქართული საბრძოლო ხელოვნების სახეობების ჩვენება მოეწყო. მაყურებლის განსაკუთრებული ინტერესი ქართულმა კრივმა გამოიწვია. მოგვიანებით ლელობურთის თამაში გამართა, რომელშიც ყველა მსურველს შეეძლო მონაწილეობა. ჩვენ შავფაროსნები მონაწილეები ვართ Ardgenis ფესტივალის დაარსების დღიდან. წარმოადგენთ ქართულ საბრძოლო ხელოვნებას, კერძოდ სხვადასხვა სახეობებს. ფარიკაობა, შუბოსნობა, მშვილდოსნობა, ჭიდაობა, კრივი, კიდევ უამრავი იარაღები გვაქვს Ardgenis. რასაც ეხლა წარმოადგენთ, ეს არის ლელობურთი, არის უძველესი თამაში, რომელიც იმართებოდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ამბოლოს კი უფრო გურიისკენ შემორჩა დასავლეთ საქართველოში. საღამო ანსამბლ ლაშარის გამოსვლით გაგრძელდა. წლევანდელ Ardgenis-ზე მაყურებლის წინაშე ლელა თათარაიძე და კვარტეტი კესანეც წარსდნენ. იყვნენ ახალბედა შემსრულებლებიც. აუცილებელია ჩვენი ერისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომ იცოდნენ ქართული ეროვნული რომელია, რა არის ფასეული. დახურვა არის და წარსგები, რა თქმა უნდა, ჩემი კუთხით სიმღერებითა და გამოერო რამოდენიმე სიმღერა კიდე კომპოზიტორებისაც. რატილის სიმღერას მეხება ერთი ახლა პროგრამაში. Ardgen 2012-ს ალჟირულ ფრანგული ჯგუფის სპიდ კარავანი დაასრულებს. ფესტივალი წელს მეცხრე ჩატარდა.